სტიქიის შედეგების შესწავლილ საგანგებო კომისიის შემადგენლობაში აჭარის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამმართველოს უფროსიც ჩაერთო. ვახტანგ წულაძე აცხადებს, რომ ამ პერიოდში წვიმიანი ამინდი რეგიონისთვის დამახასიათებელია, მაგრამ რაოდენობის ნალექი უჩვეულოა. ბოლო 12 წლის განმავლობაში მოსული ნალექის რაოდენობა რამდენიმეჯერ აღემატება იმ ნორმას, რომელიც გასაშვები არ არის, რომელიც მოდის საერთოდ აჭარის ტერიტორიაზე. ცხელი ზაფხულის შემდეგ ეს დამახასიათებელია და ეგეთი ფაქტები ჩვენ 2008 წელსაც გვქონდა, რასაც ძალიან დიდი რაოდენობით მოვიდა ნალექის რაოდენობა. მინდა მოგახსენოთ, რომ თან ეს წვიმა არ მოდიოდა რაღაც მონოტონურად, ანუ გააქტიურების ძალიან ისეთი მცირე პერიოდები ქონდა, ფაქტიურად ეს რაოდენობა 3 საათში მოვიდა და შეუძლებელი იყო უბრალოდ სანერო სისტემის ყველაფერი გაეტარებია რა. რაც შეეხება მომდევნო დღეებში და დღის ბოლოსთვის უკვე ამინდი დასტაბილურდება და მომდევნო დღეები უნალექო გვექნება. გუშინ საღამოს მე ამ რეჟიმში ვმუშაობ და დავდივარ განხილობ შესაბამის ღონისძიებებს, პავლოვის თავმჯდომარესთან და ქალაქ ბათუმის მერიასთან და მუნიციპალიტეტთან ერთად ვატარებთ.